1951 წლიდან მოყოლებული თებერვლის 11 დღეს კინემატოგრაფისტები და კინომოყვარულები ბერლინში ატარებენ საერთაშორისო ფესტივალი წელს უკვე 64-ე ტარდება. დღევანდელ პროგრამაში ლარს ფონ ტრიერის ნიმფომანის მსოფლიო პრემიერა. სურათის პირველი ნაწილის სრულ ვერსიას მაყურებელი პირველად ნახავს. ეს არის ტრიერის იმპრესიული და რადიკალური ესთეტიკით შექმნილი ფილმი ნიმფომანის ველურ და პოეტურ ამბავზე. მთავარ გმირს კინოსურათში შარლოტა გინსბურგი განასახიერებს. კინოფესტივალი წელს ვეს ანდერსონის სასტუმრო გრანდ ბუდაპეშტით გაიხსნა. ცნობილია ისიც, რომ კინოს განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის საპატიო ოქროს დათვს ბრიტანელი რეჟისორი კენ ლოუჩი მიიღებს. ფესტივალის გამარჯვებულები კი 16 თებერვალს გამოვლინდებიან. სალომე კასრაძე მოგიყვებათ ბერლინის დათვებზე. საღამშვიდობისას, ოსო. ბერლინალეზე ტელეიმედის გადამღები ჯგუფი უკვე მეოთხე დღე არას მიმყოფებით და ჩვენ ვესწრებოდით ამ დროის განმავლობაში ბერლინის 64 კინოფესტივალის თითქმის ყველა მნიშვნელოვან მოვლენას. ჩავწერეთ ინტერვიუები ისეთ მსახიობებთან, როგორებიც არიან ჯორჯ კლუნი, კრისტიან ბეილი, ბილ მიურეი, რალფ ფაინსი, უილიამ დეფო, ტილდა სვინტონი, უმა თურმანი და ეს არ არის მათი სრული ჩამონათვალი. გადაცემა პანორამის მაყურებლისთვის კი ჩვენ მოამზადეთ ვრცელი სიუჟეტი, სადაც თქვენ ყველა ამ მსახიობს ნახავთ. 6 თებერვალს ბერლინის 64 კინოფესტივალი ოფიციალურად გაიხსნა. პირველ დღეს წითელ ხალიჩაზე ჟიური ტრადიციულად სრული შემადგენლობით წარსდგა. ევროპული კინოსამყაროსთვის მთავარ მოვლენასა წელს იმედის გადამღები ჯგუფი იმ 4000 ჟურნალისტ შორის ერთ-ერთია, რომლებიც ბერლინს მთელი მსოფლიოდან სტუმრობენ. სხვადასხვა ეროვნების 8 წევრისგან დაკომპლექტებული საერთაშორისო ჟიურის პრეზიდენტი წელს ამერიკელი პროდიუსერი ჯეიმს შეიმოსია, რომელმაც ტელეიმედთან ხუმრობით, მაგრამ ნერვიულობა მაინც გაამხილა. იცით, რას ველოდებოდი დღევანდელი გახსნის ცერემონიისგან? ალბათ სცენაზე ასვლისას ფეხი გადამიბრუნდება და თავს შევირცხვენდი. თები გერმანიის წინაშე. ვფიქრობ, რომ სიტყვით გამოსვლის პროცესი ბევრ დროს წაიღებს, მაგრამ საინტერესო ფილმი გველოდება. ფესტივალის გახსნაზე ფილმი, რომელსაც ჯიური და ბერლინალე პალასში შეკრებილი საზოგადოება ელოდა, ეს ვეს ანდერსონის სასტუმრო გრანდ ბუდაპეშტი იყო. რეჟისორმა ტრადიცია არც ამჯერად დაარღვია და საკუთარი ტრაგიკომედიით საკმაოდ შთამბეჭდავი ვარსკვლავური კასტი წარმოადგინა. წელს ანდერსონი დიდი სასტუმროს მცხოვრებლების ისტორიებს მაყურებელს მისთვის დამახასიათებელი ხელწერით, ზღაპრული სცენებით, ფერებითა და კადრებით უყვება. იმედის გადამღებმა ჯგუფმა ამ ფილმში მთავარი როლი შემსრულებლებთანაც მოახერხა გასაუბრება. The most interesting part was ფილმის გადაღებების დროს ძალიან ცოტა ახლა კი მიყვირს როგორ გაუძელი. მე ყოველთვის მიყვარს ვეს ანდერსონთან მუშაობა. ძალიან საინტერესო იყო ის სამყარო, რომელიც ჩვენ შევქმენით გადაღებების დროს. ბუდაპეშტი არაჩვეულებრივი ქალაქია და საკმაოდ სუსხიანი ზამთარი სასიამოვნოდ გავატარეთ. ჩემთვის ბერლინალე საოცრად დამაღელებელია. სწორედ ამ ფესტივალზე მოხვდი ჩემი პირველი ფილმი. ამიტომაც მე აქ თავს გრძნობ როგორც საბავშვო ბაღში. ფესტივალის მეორე დღეს პრესკონფერენცია ორი საკონკურსო ფილმის შემოქმედებით ჯგუფმა გამართა. პირველი იყო რაშიდ ბუშარების ორნი ქალაქში, სადაც მთავარ როლს ოსკაროსანი ფორესტ ვიტეკერი ასრულებს. ამ მსახიობმა მაყურებელს თავი ფილმიდან შოტლანდიის უკანასკნელი მეფე დაამახსოვრა, სადაც განსახიერებული როლისთვის ოსკარი მიიღო. ფორესტ დიდი გამოცდილება აქვს, მას არაერთ კარგ ფილმში უთამაშია. ამჯერად მინდოდა ისე წარმოეჩინა თავისი თავი როგორც არასდროს. მე ვფიქრობ, მან ეს შეძლო ამ ფილმში. რა გითხრათ, ბევრი ახალი გამოწვევა იყო ამ ფილმში ჩემთვის. ენა, ტრადიციები და ყველაზე მთავარი, ჩემი გმირის ხასიათის შექმნა. ეს ძალიან საინტერესო იყო. ამავე დღეს მედიის წარმომადგენლებს დევიდ ორასელი და ფილმის ამერიკული აფიორას მსახიობები შეხვდნენ. 70-იანი წლების ნიუ-იორკი და რეალური პოლიტიკური სკანდალი. კინოსურათში მთავარ როლებში კრისტიან ბეილი, ბრედლი კუპერი, ემი ადამსი და ჯენიფერ ლოურენსი გვევლინებიან. ჩემთვის ამ ფილმში მონაწილეობით უფრო მნიშვნელოვანი გახდა ის გამოცდილება, რაც მივიღე. ეს პროცესი თითქოს ნელ-ნელა გაზრდას გავს. ამერიკული აფიორა ახალი გამოწვევა არ ყოფილა. ეს ალბათ უფრო სრულიად ბუნებრივი მოვლენა იყო, რომელმაც ბევრი რამ მასწავლა. ბერლინალეს მესამე დღეს წითელ ხალიჩაზე გამორჩეულად ბევრი თაყვანისმცემელი შეიკრიბა. ისინი ჯორჯ კლუნის ახალი ფილმის მონუმენტების მცველების პრემიერაზე მივიდნენ. ფილმში მთავარ როლს თავად კლუნი ასრულებს და მას ჰოლივუდის არაერთი ვარსკვლავი უწევს პარტნიორობას. სიუჟეტი კი საკმაოდ შთამბეჭდავია. მეორე მსოფლიო ომის დროს ჰიტლერის ბრძანებას განადგურდეს ხელოვნების ძვირფასი ნიმუშები, მუზეუმების დირექტორები ეწინააღმდეგებიან. ფილმის გადაღებები გერმანიაში მიმდინარეობდა. ჩემთვის ამ ფილმის გადაღებების დროს ყველაზე დასამახსოვრებელი ბელი იყო ბაბელსბერგის სტუდიაში მუშაობა, რომელიც გერმანიაში ერთ-ერთი ყველაზე ძველია.
ამ ჯგუფთან ერთად მუშაობა ჩემთვის სასიამოვნო იყო. ალბათ ასეთი სამსახიობო ჯგუფი დიდი ხანი აღარ შეიკრიბება. ეს ფილმი უნდა იყოს ყველა თაობის მოტივაცია, რომ გაუფრთხილდნენ ხელოვნებას. დაუშვებელია იმ მონუმენტების განადგურება, რაც კულტურას და ქვეყნების ისტორიას ქმნის. დღეს ბერლინალეზე ლარს ფონ ტრიერის ნიმფომანის ჩვენება შედგება. ეს არის ფილმი იმაზე, თუ როგორ აღმოაჩენს ქალი თავის თავში ეროტიზმს, ამბობს რეჟისორი. საკუთარი შემოქმედებისთვის დამახასიათებელ ხელწერაზე კი დღეს ევროპის კინოსამყაროს საერთაშორისო ფესტივალს რეჟისორი კიდევ ერთხელ ალაპარაკებს. ბერლინალეზე კინოფილმის ჩვენებამდე პრესკონფერენციამ ფილმის რეჟისორის ლარს ფონ ტრიერის და მსახიობ შარლოტა გინზბურგის გარეშე ჩაიარა. ფილმზე მუშაობის პერიოდი, დღევანდელი პრესკონფერენცია და ჟურნალისტებთან საუბარი ჩემთვის დასამახსოვრებელია. ყველაზე დასამახსოვრებელი იყო ლარს ფონ ტრიერის სახლის ეზოში გადაღებები. ჩვენ გავიცანით მისი ოჯახის წევრები, ერთად ვისადილეთ და ეს ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იყო. ნიმფომანიაკის პრესკონფერენციის დასრულების შემდეგ კი მედიის წარმომადგენლებმა და რაც მთავარია გულშემატკივრებმა ბერლინალე პალასთან გადმოინაცვლეს, სადაც 7 საათზე ფილმის პრემიერა შედგება. ბერლინალე 16 თებერვალს სრულდება. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ საერთაშორისო ჟიური საუკეთესოთა შორის საუკეთესოს ზუსტად ერთ კვირაში გამოავლენს.